ახალციხეში ხორცი ჯერ კიდევ 12 ლარი ღირს. გამყიდველების თქმით, პროდუქტზე ეს ფასი იქამდე შენარჩუნდება, სანამ ქალაქში პირუტყვის სასაკლაო არ აშენდება. ობიექტის არსებობის შემდეგ კი კანონის მიხედვით ბაზარსა და მაღაზიებში იმ ხორცის გაყიდვა აეკრძალება, რომელი პირუტყვის სასაკლაოში არ იქნება დაკვლული. გლეხს სასაკლაოზე საქონლის თითოეულ კილოგრამზე გარკვეული თანხის გადახდა მოუწევს. მოვაჭრეების თქმით, ფასების ზრდასაც ეს ფაქტი გამოიწვევს. Патара мини сасаклаво софелში არალში გვაქვს და იქ კლავ პრიმიტიულია, მაგრამ მე რე ალბათ ახალციხეში გაიხსნება დიდი სასაკლაო და როგორც წესი იქნება დაეკვემდებარებით იმ წეს. დაემატება თავისთავად ის მომხმარებელზე იმოქმედებს. ფასი თავისთავად. იმიტომ რომ ის დანამატი პროდუქციას დაემატება, პროდუქცია კიდე თავისთავად გლეხმა უნდა იყიდოს. გაიხსნება სასაკლაოები ლარდაუცია გადასაღადი კილოში. ხო და გამზურდება აბარასისავს. ხო და ისედაც არც იყიდება ხორცი, არ ყიდულობენ ხალხი. საშუალება არ არის უჭირთ რამე და ასე უფრო გამზურდება და ეხლა თქვათ 10 ლარია, 11 ლარია, 2 ლარს, 3 ლარს მაინც მოიმატებს ხორცი და მაგის მე ვიღაიყიდეს. გლეხები და ხორცით მოვაჭრეები საქონელს ამ დრომდე ეზოებში, მდინარის პირას ან ისეთ პრიმიტიულ სასაკლაოებს ეკლავენ, რომლებსაც ლიცენზია არ აქვთ. ასეთ ადგილებში ხორცი არც ლაბორატორიულად მოწმდება. თუ სასაკლაოს ლიცენზია არ ექნება, მას არც მუშაობის უფლება მიეცემა. ლიცენზია კი საკმაოდ ძვირი ღირს. ისინი, ვინც სიახლეს დადებითად უყურებენ, ამბობენ, რომ სასაკლაოების არსებობის შემდეგ ხორცის შეძენა რისკთან აღარ იქნება დაკავშირებული. მოსახლეობის აზრი მათ შეხედულებას არ ემთხვევა. რა შეძლებს შენ შემოგევლი 13 ლარი ეხლა და 15 ლარი თუ გახდება ვიღაიყიდის ხორცს? უმუშევარი ვარ გენაცვალე და მე კარგახანია ხორციც არ მიყიდია, რა ვქნა. არ მყოფდის თანხა რომ ვიყიდო და რა ვქნა. და გამძვირდება და უარეს. ნებისმიერ მოსახლეს ექნება საშუალება ჩაიყვანოს თავის პირუტყვი, დაკლას, იქ დაუკლავე, გაუსუფთავებე და ფაქტურად ეს დაუჯდება ტყავის ფასად, ასე რომ ვთქვათ რა, აი ტყავს იტოვებს. საქონლის დაკვლასა და გასუფთავებაში სასაკლაო გლეხისგან მხოლოდ პირუტყვის ტყავს რომ დაიტოვებს, მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ ობიექტის მეპატრონესთან პირადი საუბრიდან შეიტყო. ოფიციალური ტარიფები, რა დაუჯდება გლეხს საქონლის დაკვლა და ლაბორატორიული შემოწმება ჯერ არ დადგენილა. ადგილობრივი ხელისუფლების თქმით, სასაკლაოების არსებობა როგორც საკანონმდებლო ორგანოს, ასევე მოსახლეობის ინტერესებში შედის. ყოველთვის დიდ პრობლემას წარმოადგენდა ეს თვითნებური საქონლის დაკვლა, მერე ბაზარზე ხორცის გამოტანა. ფაქტიურად არ ხდებოდა შემოწმება, დღევანდელ დღემდე შეიძლება ითქვას, და თუ ხდებოდა ნახევრად, ან ისე რა, ასე ყოველ შემთხვევაში არ შეიძლებოდა მაგ ხარისხის, ან მაგ რისკის ფაქტორით ადამიანებთან, მოსახლეობასთან ვთქვათ, ხორცის გაყიდვა. ახალციხის მუნიციპალიტეტში ლიცენზირებული სასაკლაო არ არსებობს. კომპანია მესხეთი ფუდკომპანმა ხორცკომბინატისა და სასაკლაოს აშენება დაიწყო. ადგილობრივი ხელისუფლების თქმით, სასაკლაოში ხორცი ლაბორატორიულად შემოწმდება. გლეხს კი შეეძლება პროდუქტი იქვე ჩააბაროს ან გასაყიდად წაიღოს. მოსახლეობისგან ხორცის ჩაბარება საბაზრო ფასებში მოხდება, გვარწმუნებენ მუნიციპალიტეტის გამგეობაში. ახალციხეში სასაკლაო ფუნქციონირებას შემოდგომაზე დაიწყებს.